როგორც ენერგიულ ხალხს შეშვენის გადაცემის ფინალური აკორდი დაეთმობა ენერგეტიკას. და მისი სულის ჩამდგმელი და ჩვენი ანალიტიკოს თანაწამყვანი და ენერგეტიკის საკითხების ნამდვილი გურუ იგათ ვაურე არის ჩვენთან ერთად. აი ამ ძალიან კარგ პოზიტიურ ნოტაზე გვიერთდება ბატონი გიგა პირდაპირ ეთერში. გიგა, კეთილი იყოს შენი დაბრუნება. ხანმოკლე შვებულებიდან, იმიტომ რომ გიგაც სხვათა შორის ჩვენი იდეალისტების კატეგორიას განეკუთვნება, რომელიც არის სვენებს. და სხვათა შორის ახარებს ეს და ჭეშმარიტად ბიზნესური აქტია ეს. ჩემო გიგა, მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. მადლობა ყოველთვის შენი შემართებით და ენერგიით, რომ ამდიდრებ ჩვენ გადაცემას და მოკლედ გამონაკლისი არტემონტელი საუბარი იქნება. გისმენგურა. სანდრო, ძალიან დიდი მადლობა შესაძლებლობისთვის. მიხარია, რომ მონეტიზაცია უწყვეტ რეჟიმში აგრძელებს მუშაობას მაშინ, როდესაც ყველა ისვენებს. რა თქმა უნდა. მედია გარემოს გულისხმობ ამ ცხელ ამინდებში და მზიან დღეებში, რაზე უნდა ვისაუბროთ თუ არა მზეზე და მზის ენერგიაზე. მოდი წარვადგინოთ პირველ რიგში სტუმარი ჩვენი მაყურებლისთვის კარგად ნაცნობი და დარგით დაინტერესებული ადამიანებისთვის კარგად ნაცნობი თორნიკე დარჯანია, მზის ენერგიის ასოციაციის თანადამფუძნებელი. თორნიკე, მადლობა ამ ზაფხულის დღეებში, ამ დასვენების პერიოდში მობრძანებისთვის და ძალიან საინტერესო თემის გაშლისთვის. წინასწარ, რა თქმა უნდა, ვსაუბრობთ მზის ენერგიაზე, რა თქმა უნდა, ვერ ავწდებით იმ საკითხს, რასაც ქვია ამ ნეტო აღრიცხვი და ნეტო დარიცხვაზე გადასვლა, იმიტომ რომ ალბათ დარგში ჩახედული ადამიანებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის და ყველაზე სენსიტიურიც. მოდი სანამ გადავალ კონკრეტულ შეკითხვებზე, იმიტომ კანონმდებლობის კუთხით უკვე ყველაფერი ფაქტობრივად გადაწყვეტილია, მაინც მოკლე შესავალი გავაკეთოთ თუ რას ნიშნავს ნეტო აღრიცხვა და სად შევდივართ ნეტო დარიცხვის კონტექსტში. დიახ, მადლობა მოწვევისთვის. დიახ, ჩვენ სიახლეებით ვართ მოსული და ამ გადაცემას ბევრი ადამიანი ელოდება, იმიტომ რომ ეს სიახლეები გავაცნოთ. დავიწყოთ, მოდით მივყვეთ რა იყო ნეტო აღრიცხვა, ეს ყველასთვის მეტნაკლებად ცნობილი გაქვითვის მოდელი, იმიტომ ჩვენ ამას გაქვითვის მოდელს ვეძახდით, როდესაც ქსელში ჭარბად გაშვებულ ელექტროენერგიას ეს იქნებოდა მზის ელექტროსადგურიდან თუ სხვა ნებისმიერი ტიპის განახლებადი ენერგიის წყაროდან ხდებოდა გაქვითვა. ანუ გაქვითვა იმ ენერგიასთან, რომელიც მოხმარებაც ხდებოდა საღამოთი ან შეიძლებოდა ეს თვეებით გადაგვეტანა, მაგალითად ზაფხულში გამომუშავებული ზამთარში გამოგვეყენებინა და გაგვექვითვა. ეს იყო ნეტო აღრიცხვის მოდელი. ჩვენ ვიცით, რომ ენერგოპროსში ნეტო აღრიცხვის მოდელი გაჩერდა ამ წლის მარტიდან და ელოდებოდა მომხმარებელი უკვე ახალ მოდელის შემოღებას, ეს არის ნეტო დარიცხვის მოდელი და ნეტო დარიცხვის მოდელი უკვე შემოღებულია. თუმცა რას გულისხმობს, ამაზე მოგვიანებით ვისაუბროთ. თელასში ჯერ კიდევ გრძელდება ნეტო აღრიცხვის მოდელი, სანამ შეიცვალა ის 20%-იანი სიმძლავრის ზღვარი, ამ მომენტისათვის არის 13% შევსებული, ანუ დაახლოებით 7% კიდე გვაქვს სიმძლავრის ზღვარი. ეს ეხა უხეშად რომ შევაფასოთ, სადაც 50-60 მეგავატის სიმძლავრის მზის ელექტროსადგური ან სხვა ტიპის სადგურებზეა საუბარი, ესეც რომ განთავსდება თელასის ქსელში, შესაბამისად, აქაც ნეტო აღრიცხვა დასრულდება. თორნიკე, ჩაგეძიებით ბოდიში რომ გაწყვეტინებ, ძალიან საინტერესო გადაცემა არის და ალბათ პირველი შეკითხვა, რაც დარგით დაინტერესებულ ადამიანებს გაუჩნდებათ, გასაგებია, რომ ძალიან ესეთი გეომეტრიული პროგრესიით იზრდება იმ დადგმული სიმძლავრეების რაოდენობა. და ძალიან ძნელია ამ შეკითხვაზე პასუხი, თუმცა მაინც თქვენი გამოცდილებით პერიოდი რომ ვთქვათ, რა პერიოდია ის 13-დან 20%-მდე ამ მარჟის შევსება, რაც მოცემულია სემეკის მხრიდან თელასის ნაწილში. ენერგოპროს ქსელში 13-დან 20%-მდე შეივსო ერთ დღეში. თუმცა ეს იყო 28. თუმცა თელასის ქსელში კი, იმიტომ რომ ენერგოპროს ქსელში მიწებზე თავსდება ძირითადად ეს მზის ელექტროსადგურები, ანუ უფრო მიწახელმისაწვდომი არის. თელასის ქსელში ეს სწრაფად ვერ ხერხდება, იქიდან გამომდინარე, რომ თელასის ტერიტორიაზე, ეს თბილისის ტერიტორია, მიწები შეზღუდული რაოდენობით არის და ამასთანავე ვიღაცას თუ მიწა აქვს, მაინც და მაინც მზის ელექტროსადგურში ინვესტიციით არ არის დაინტერესებული. აქედან გამომდინარე, ეს პროგრესი ნენელა, ასე თქვათ, მიდის წინ, არ ველით რომ რაღაც ხვალე 13-დან 20% გახდება, თუმცა საინტერესო არის ის, რომ 2027 წლისათვის, რომც არ გახდეს ეს 20%, მაინც დასრულდება ნეტო აღრიცხვა. ანუ 2027 წლიდან ნეტო აღრიცხვის რეგულაციაში ვეღარავინ ვეღარ ჩაერთვება. ანუ დღეს ენერგოპროში უკვე ვეღარავინ ვეღარ ერთვება,
თელასში ვერთვებით, მაგრამ 2027 წლიდან ისედაც ვეღარ ჩაერთვება ვერც ენერგოპროში და ვერც თელასში. დაუბრუნდეთ იმ საკანონმდებლო ნაწილს, რასაც ხსნიდით. ხო, ალბათ უფრო მეტი ინფორმაცია დაინტერესებს ჩვენს მაყურებელს ნეტო დარიცხვის უფრო სტრუქტურულ განხილვას. კი ბატონო, გადავიდეთ ნეტო დარიცხვაზე, მაგრამ აუცილებლად თქვათ ისიც, რომ ნეტო აღრიცხვაში ვინც არის ჩართული, ის 2033 წლამდე ისარგებლებს ამ რეგულაციით. ანუ იმ გაქვითვის მოდელით შესაძლებლობა ექნება 2030 წლამდე. ეს წერია კანონში და უკვე ეს არის გადაწყვეტილი საკითხი. ანუ იმ ადამიანებისთვის, ვინც გაწია ინვესტიცია ამ ბიზნეს მოდელში, მოდი ასე ვთქვათ, ინვესტიცია დაცულია. რაც შეეხება ნეტო დარიცხვის მოდელს. ნეტო დარიცხვის მოდელი მიღებული იქნა, ჩვენ ჩართული ვიყავით ასოციაცია სემეკთან უშუალო თანამშრომლობით, მივაწოდეთ ჩვენი მოსაზრებები, ასევე ჩართული იყო გრედა, განახლებადი ენერგიების ასოციაციაც და ეს რეგულაცია მივიღეთ, რა თქმა უნდა, ბევრ რაღაცას არ ვეთანხმები, ამასაც ვიტყვი ჩვენას არ ვეთანხმებით რა არ მოგწონს, თუმცა საუბარი არის შემდეგზე, რომ ჯერ პირველი ნეტო აღრიცხვაში შესაძლებლობა არსებობდა 500 კილოვატის სიმძლავრის დადგმის. ნეტო დარიცხვის შემთხვევაში ეს იქნება მხოლოდ 100 კილოვატი. ანუ შემცირებული არის სიმძლავრე და რაც ყველაზე მთავარი არის და მარტივი პრინციპი, ქსელში გადადინებული სიჭარბე, რაც გადადინება მოხდება, იმ თვის ჭრილში მოხდება ამისი შესყიდვა. ანუ თუ ჩვენ მქონდა გაქვითვის მოდელი, ეს გაქვითვის მოდელი აღარ გვექნება, ანუ გადადინებულ ელექტროენერგიას შეისყიდის გამანაწილებელი კომპანია, ან ენერგოპრო, ან თელასი, ან თავისუფალი მიმწოდებელი. აი თავისუფალი მიმწოდებელი ამას როგორ შეძლებს, ამას ცოტა ბოლოსკენ ვისაუბროთ, მაგრამ ეხლა ენერგოპრო და თელასი ამას როგორ შეიძენს. ანუ წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენმა სადგურმა გამოიმუშავა 1000 კილოვატ-საათი, 800 მოვიხმარეთ მყისიერად, 200 კილოვატ-საათი გადადინა. ანუ 200 კილოვატ-საათს ენერგოპრო შეიძენს 1 კილოვატ-საათს დაახლოებით 5.5 თეთრად, ეს დღევანდელი მონაცემებით, ხოლო თელასი ამას შეიძენს ასევე დაახლოებით 8.5 თეთრად. ასევე უნდა ვახსენოთ, თორნიკი ხშირად მიწევს თქვენი გაჩერება, მაგრამ ძალიან საინტერესო მომენტია, ეს ტარიფებიც მნიშვნელოვნად შემცირებულია. დიახ, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი უკმაყოფილება, რაც იყო ჩვენი მხრიდან და ასოციაციის მხრიდან, არის ზუსტად ეს ტარიფების საკითხი. იმიტომ რომ ჩვენ წინა წლებში გვახსოვს, რომ ჭარბად გადადინებულ ელექტროენერგიას ენერგოპრო ყიდულობდა 14 თეთრად, ხოლო თელასი ყიდულობდა 18 თეთრად. და მეტნაკლებად ეს მისაღები და სამართლიანი გვეჩვენებოდა. ეხლა აი ამ ტარიფების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს არ არის მომხიბლელი და ნახეთ ეხლა რა მოცემულობაში ხვდებით ტექნიკურში, რომ მომხმარებელს იძულებულია რომ გადადინება არ კონდეს. ხო, იმიტომ რომ თუ გადადინება ექნება, ენერგოპროც და თელასიც შეისყიდიან ამას იაფად. ამიტომაც საუბარი მიდის უკვე რომ განვითარდეს შემნახველი სისტემები, ანუ მომხმარებელმა ეს დააგროვოს და გამოიყენოს საღამოთი, თუმცა აქაც უნდა ვახსენოთ ის, რომ ეს შემნახველების და დამაგროვებლების, ასე ვთქვათ, წამახალისებელი რეგულაცია ამ ყველაფერს არ მოხვა. ანუ ჩვენ არ გვაქვს, ასე ვთქვათ, რეგულაციურ დონეზე არსად ნახსენები შემნახველი სისტემა, თუ რას გულისხმობს ეს შემნახველი, ან კანონმდებლობა ამას ამ ეტაპზე არ იცნობს. სემეკში დაგვპირდნენ, რომ შემოდგომაზე დაიწყება ამაზე მუშაობა და უკვე რაღაცა, ასე ვთქვათ, მონახაზი გაჩნდება კანონმდებლობაში. ასე რომ, ერთ სიტყვით, ესე პირდაპირ შეხედვით არ არის მაინც მომგებიანი 5.5 თეთრად და 8.5 თეთრად გაყიდვა. მეორე მომენტი რაც არის ეს თავისუფალი მიმწოდებლის მიერ ამისი შესყიდვა და შეიძლება ჩვენმა მაყურებელმა არ იცოდეს. თორნიკე, ბოდიში აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემას. თქვენი შეხედულებით, როგორ მოხდა, რა მეთოდოლოგიით ამ ტარიფების დადგენა? რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ? გასაგებია რომ აბსოლუტურად სხვა მხარე ხართ, სტეიკჰოლდერი, დაინტერესებული ხარ, მაგრამ სხვა მხარე, მაგრამ თუ გაქვთ ინფორმაცია და დარწმუნებული ვარ დაისმებოდა ეს შეკითხვა შეხვედრაზე, ხომ? რა მეთოდოლოგიით, ანუ ამ ტარიფების მიღებას, რა უმყარებს ზურგს? კი ბატონო, ნებისმიერი ტარიფი შედგება ძირითადად ორი კომპონენტისგან. ერთი არის გენერაციის ნაწილი, ანუ ვიღაცამ ელექტროენერგია გამოიმუშავა და მეორე არის მიწოდების ნაწილი, ანუ ენერგოპრომ ჩვენამდე მოიტანა. ხომ? მაგალითად, თუ ვიღაცა მომხმარებელს აქვს 18 თეთრი, იმ 18 თეთრში რაღაცა არის ელექტროენერგიის საფასური და რაღაცა არის მიწოდების საფასური, ხომ? ბიზნესს აქვს 30 თეთრი, 30 თეთრამდე დაახლოებით. აქაც რაღაცა არის ელექტროენერგიის საფასური და რაღაცა არის მიწოდების საფასური. აღებული იქნა ყველაზე დაბალ ფასიანი, ასე ვთქვათ, ტარიფის
გენერაციის კომპონენტი. ეს არის დაახლოებით რომ წარმოვიდგინოთ ფიზიკური პირი 18 თეთრი ასე ვთქვათ ვისაც აქვს იმისი ანუ ის რასაც იხდის ელექტროენერგიაში. ანუ ელექტროენერგიის კომპონენტის ყველაზე დაბალი ნიშნული. ჩათვალეთ რომ რა ვიცი ეს არის გათანაბრება დაახლოებით ენგურ ჰესის და რეგულირებული ჰესების ტარიფთან. ანუ ჩვენ დაახლოებით რა ვიცი ესეთ ტიპს დაახლოებით ამ თანხას უხდით რეგულირებ ჰესებს, რომლებიც ანუ მოყვება, ასე ვთქვათ, საბჭოთა პერიოდიდან და ნაწილობრივ და ხშირ შემთხვევაში სახელმწიფოს საკუთრებაში არის. ანუ ეს ტარიფი იქნა აღებული, რაც უბრალოდ ვერ იქნება, ასე ვთქვათ, რელევანტური. ხო, იმიტომ რომ ეს, ასე ვთქვათ, არ არის ეს კონკურენტული ფასი 5.5 თეთრი და ნახოთ როგორ გამით, თუმცა ეს დღეს არის. დღეს არის, ხვალ შეიძლება გაძვირდეს ეს. ერთადერთი გზა, რომ ეს ყველაფერი გახდეს რენტაბელური, არის სიმძლავრის აუქციონებში მონაწილეობის მიღება. ხო, ერთადერთი გამოსავალი არის ის, რომ ჩვენ არ მივყიდოთ ენერგოპროს და თელას, არამედ თავისუფალ მიმწოდებელს. ეხლა ვინ არის თავისუფალი მიმწოდებელი, რა შესაძლებლობა ჩნდება? თავისუფალი მიმწოდებელი არის პირი, რომელიც როგორც თელმიკო ან ენერგოპრო ჯორჯია მიწოდება, ასეთივე ტიპად ოპერირებს. მას შეუძლია რომ იყიდოს ელექტროენერგია, მაგალითად საბითუმო ბაზარზე და მოვიდეს და რაღაც ასე ვთქვათ, უბანს ან კომპანიას და შემდეგ შესთავაზოს შედარებით დაბალი ტარიფი. ანუ თუ მაგალითად თელმიკოში ვიღაცა იხდის 30 თეთრს, ხო უთხრას რომ მე 1 თეთრით ასე ვთქვათ ნაკლებს შემოგთავაზე და მოდი იყავი ჩემი აბონენტი. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ენერგოპროც და თელასიც როგორც მიმწოდებლები ასე ვთქვათ რჩებიან ამ სქემაში, მაგრამ ელექტროენერგიის გაყიდვას უშუალოდ თავისუფალი მიმწოდებელი აკეთებს. ეხლა რატომ არის ეს თავისუფალი მიმწოდებლის, ასე ვთქვათ, შემოყვანა ძალიან რთული მომენტი? იმიტომ რომ მსგავსი რაღაცა, რომ თავისუფალმა მიმწოდებელმა იყიდოს, წარმოიდგინეთ თქვენგან, ფიზიკური პირისგან ელექტროენერგია, აი ძალიან უხეშად თქვათ რა, რომ იყიდა, ასე ვთქვათ, ფიზიკური პირი გიგასგან და შემდგომ წაიღო ეს ელექტროენერგია და მიყიდა პალიტრას, ხო? ამისი ასე ვთქვათ მექანიზმი დღეს არ არსებობს. იმიტომ რომ ზოგადად ენერგეტიკა არ ცნობს ამ მოდელს, რომ შესაძლებელია გიგასგან ასე ვთქვათ ამ ელექტროენერგიის შესყიდვა, მაგრამ მოდი ესე ვთქვათ, რომ ეს არის სიახლე და ახალი გამოწვევა ენერგეტიკაში, რომ აი ამ მოდელით აბსოლუტურად თითოეული ჩვენთაგანი ხდებით პოტენციურად ენერგიის მოვაჭრეები. და ესეთი ასე ვთქვათ შეხედულებით, ჩემი შეხედულებით ყოველ შემთხვევაში კარგი მომენტი არის, რომ ანუ ვიღაცას კი არ შეუძლია მარტო ელექტროენერგია აწარმოოს, ანუ ნებისმიერ ჩვენთაგან შეუძლია ელექტროენერგია აწარმოოს, მისცეს ეს სიჭარბე თავისუფალ მიმწოდებელს და მე ეს თავისუფალმა მიმწოდებელმა ეს წაიღოს და მიყიდოს სხვას. თავისუფალი მიმწოდებელი კი შეუძლია ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ჩვენთაგანი გახდეს. რამდენად რეალურად გეჩვენება თორნიკე, აი ამ გასაგებია, კარგია ახალი ინიციატივა, თუმცა ის სანდროს სიტყვებს დავესესხები, წიწილებს შემოდგომაზე ითვლიან, ძალიან ხშირად იძახეს. 1 ოქტომბერს დავუთვლი წიწილებს. არა, რა მოლოდინები გაქვთ? 1 ოქტომბერს დავუთვლი წიწილებს. 1 ოქტომბრამდე ამ მიმართულებით სამუშაოა ჩასატარებელი, როგორც სემეკთან, ამასთანავე ესკოსთან, იმიტომ რომ ესკომ უნდა აღიაროს პირობითად გიგა შენ სახელს ვახსენებ, მაგრამ ანუ შენს მიერ გაყიდული ელექტროენერგია უნდა აღიაროს და შემდგომ ეს უნდა აღიაროს როგორც მიყიდული პირობითად მესამე პირთან. აქედან გამომდინარე ეს დღეს ეს მოცემულობა არ არსებობს და რამდენიმე ნორმატიულ აქტში არის პატარა ცვლილება შესატანი და შემდგომ შესაძლებელი გახდება. ზუსტად მოდით გადავიდეთ უკვე შემდეგ ეტაპზე, გამოსავალი რამდენად, ანუ რაც ყველაფერი ვისაუბრეთ, ეს რამდენად ცვლის გარემოს, მოდით არ დავაკონკრეტებ ან პოზიტიურისკენ ან ნეგატიურისკენ, თქვენი პასუხიდან გავიგებთ ამ ყველაფერს და სად არის გამოსავალი იმისათვის, რომ ამ სიტუაციაში აღნიშნული რეგულაციების ფონზე, რომ მწვანე ენერგიაში ინვესტირება, როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო ინვესტორებისთვის გახდეს კიდევ უფრო კი ბატონო, მოდით. იმიტომ რომ დავზენ ასევე რომ არაერთ ქვეყნის განვითარების დოკუმენტში ასახული გვაქვს ჩვენ საკუთარ ვალდებულებად რომ მწვანე ენერგიის განვითარება არის ქვეყნის პრიორიტეტი. კი ბატონო, მოდი შევაჯამოთ, ანუ მომხმარებელს დღეის მდგომარეობით 1 ოქტომბრიდან სულ თავისუფალი მიმწოდებლის, ასე ვთქვათ, ფაქტორი ვერ ასე ვთქვათ, არ გახდეს რეალური, ესე ვთქვათ, ეს მექანიზმი ვერ შემოვიღოთ, რჩება ეს, ასე ვთქვათ, გამოსავალი 5.5 თეთრად გაყიდოს და 8.5 თეთრად. ჩემი გადმოსახედიდანაც
გადმოსახედიდან, რა თქმა უნდა, ეს აგრძელებს ჩადებული ინვესტიციის ამოღების პერიოდს, თუმცა მაინც მომგებიანია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ელექტროენერგიის ტარიფი მზარდია. რა თქმა უნდა, მოთხოვნას ეს შეამცირებს ბაზარზე და ესე სწრაფად ვერ განვითარდება ელექტროსადგურების შენებლობა, თუმცა მაინც მომგებიანი იქნება. ეს რაც შეეხება თავისუფალი მიწოდების კომპონენტს, ხო? ამაზე ჩვენ მუშაობთ, ჩვენ გვინდა რომ მომხმარებელმა მეტი სარგებელი მიიღოს, არა 5.5 თეთრი, არამედ რა ვიცი და შეიძლება ორმაგიც კი გამოვიდეს რიგ შემთხვევებში ეს გადახდილი საფასური ამ სიჭარბეში. ასე რომ ამ საკითხს ესე უყურებთ, რომ ამ რეგულაციამ გამოწვევის წინაშე დააყენა თვითონ სექტორი და ვნახოთ როგორი იქნება განვითარება. ჩვენ ერთ რაღაცაზე უნდა შევთანხმდით, კი არ მოგწონს, რომ ნეტო აღრიცხვის ამბავი ესე თქვა დასრულდა. ენერგოპროში და თელაშიც მილევად რეჟიმშია, თუმცა უნდა ვაღიაროთ, რომ ესე ვერ გაგრძელებოდა უსასრულოდ, იმიტომ რომ ეს არის არარეგულირებული ტიპის სადგურები და ეგრეთ წოდებული ენერგეტიკული გაერთიანების Energy Community-ს რეკომენდაციაც. კი, ამასთანავე კი რეკომენდაცია და ყველა ქვეყანაში ეს რაღაცა ეტაპამდე მივიდა, როდესაც დასრულდა და შემდგომ მოხდა ახალი რეგულაციის შემოღება. არ ვთვლი, რომ ეს რაღაცას ვთქვათ კატასტროფაა და აბა, რა ვიცი, დარგი ამის გამო გაუქმდება, ჩაიძირება ან ასე შემდეგ და შემდეგ. თუმცა იმას ვიმედოვნებ, რომ სემეკი მონდომებულია, რომ ეს ამ ყველაფერმა მართლა იმუშაოს, როგორც ნეტო აღრიცხვაში ჩვენ ეს რეგულაცია ვამუშავეთ და სარგებლიანი გავხადეთ მოქალაქეებისთვის, იგივე გვინდა რომ აქაც გავაკეთოთ და ამაში სემეკის ხარდაჭერის იმედი გვაქვს და რა თქმა უნდა ეს ხარდაჭერა ნათქვამია და ასე ვთქვათ შეთქმულია მათი მხრიდან და ასე რომ გრძელდება მუშაობა და 1 ოქტომბრამდე გვინდა რომ ეს თავისუფალი მიწოდების კომპონენტი ავამოქმედოთ. ძალიან დიდი მადლობა თორნიკე, ძალიან მნიშვნელოვანია ყოველთვის შენი სტუმრობა და დარგის ბიზნეს სექტორის საუბარი და ჩვენი გადაცემა ყოველთვის გახსნილი არის ბიზნეს სექტორისთვის, ვარ ბიზნეს გადაცემა, რა თქმა უნდა და მსგავსი კარგი დადებითი მხარეები უარყოფით არ ვიტყვი, გასაუმჯობესებელი ნაწილები რომ წინ გამოვწიოთ, ძალიან კარგი იქნება არა მხოლოდ კონკრეტულად ბიზნესისთვის, არამედ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის. ძალიან დიდი მადლობა მონაწილეობისთვის, ძალიან ფართო გახსნისთვის, ზოგადად სექტორი სანდრო დამეთანხმები ისეთია, რომ ერთი გადაცემა არასდროს არ ყოფილის, თუმცა სატელევიზიო რეგლამენტში ჩავეტიოთ. აბსოლუტურად ეთანხმები თორნიკე, ძალიან დიდი მადლობა ტრადიციულად ძალიან მაგარი საუბრისთვის. ამბერდა ვიგათვალოთ ძალიან დიდი მადლობა საინტერესო აქცენტირებისთვის. მადლობა მეგობრებო, წარმატებულ ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.